მოგესალმებით, მე პატარა ცისფერთვალება ინკოგნიტოალი თეკლა ძირკვაძე. უკვე 2006 წელი მოდის და ამ დღეს მინდა შემოგთავაზოთ ჩემი პირველი სახალხო გადაცემა. თქვენი აზრით ვინ იქნება ჩემი ახალი რესპონდენტი? კამერა მოდით რომ აღარ დავკარგოთ და ჩემ ბებიკოს ვესტუმრო. ბებო, მოდი კამერას მიესალმე. მოგესალმებით ჩემო ტელემაყურებლებო და ჩემო ცისფერთვალება ცისქნა გოგო თეკლა. გილოცავ ახალ წელს. ბებო, რამდენად რთულია ოჯახში ასე ბევრი რომ ვარ და ძალიან დიდ მაგიდას ყველანი ერთად რომ შემოუსწრებით. ჩემთვის სულ არ არის რთული. პირიქით რომ ჩვენ ვართ ბევრი, შევკრიბებით ერთად, ძალიან მინდა რომ წარმატებული იყვნენ, წინსვლა ჰქონდნენ. ძალიან დიდი სიამოვნება იყო რომ ჩვენ ვიყავით 16. ხიარულობა ჰქონდა, ძლები მყავდა და ფუსფუსებდნენ, ჭრიამულობდნენ. ჩვენ დროს იყო რომ დედამთი მამამთი ვერ დატოვებდი, ვეცოდვებოდა, ცოდვაც მიგვაჩნიოდა, არ ტოვებდით. ყველაფერი ვესიწყვილებოდა, ყველა ეხლა მასეთი აღარ არის, მე დრო აღარ არის. ეხლა მართლაც სჭირდება ახალგაზრდ მარტო ცხოვრებას, მაგრამ მოხუცს არ უნდა დაივიწყო. ბებო, სიყვარული სულ სხვა. ბებო, რა არის შენი საყვარელი კერძი და როგორ ამზადებ მას? ძალიან მიყვარს ტოლმა. ვამზადებ ტოლმას საქონლი ხორცით, ბრინჯით, თბილი სუნელებით, მწვანილით და კონგოსტოს ფოთლით. რა დროს სჭირდება მის მომზადებას? რაღაც ნახევარი საათით არ დასჭირდება. ფარს ვამზადებ საქონლი ხორცით, ბრინჯით, თბილი სუნელებით, კონგოსტოს ფოთლებით და გვიანბე ბებიკო, შენი ბავშვობის შესახებ. ჩვენ ბავშვებით ძალიან უხიარულობდით, გადავდიოდით, გადმოვდიოდით, ფუსფუსებდით და ერთი დღე იყო 11 თებერვალი იყო რომ წალიკა გურდა სოფელი და წაიღო ჩემი ბიძაშვილებიც დაიღუპნენ, ვიცოლა და ბებია ბაბუაც. და ამიტომ ჩემი სიხალისე და ჩემი ბავშვობა ხალისი აღარ ჰქონდა. და სულ მაინტერესებდა რომ ეს სიკვდილი საერთოდ რა იყო, ისიც არ ვიცოდი რომ ბავშვი ყავს, სიკვდილი რა იყო, რა მნიშვნელობა რა ჰქონდა, მაგას არ ვიცოდი და დედას ვეუბნებოდი, სად წავიდნენ, რატომ დაიღუპნენ, კიდე მოვლენ თუ არა მეთქი ვეუბნებოდი და სულ ჩემი ბავშვობა დედასთან ჰქონდა ეს გათობის ის აღარ მქონდა ხალისი, იმიტომ რომ არ ყავდა ბიძაშვილები და ისე მაინც დედასთან უფრო ბევრი დრო გამყავდა, იმიტომ რომ ჩემი ტოლა ბავშვები არ იყვნენ სოფელში. ძალიან შორს ვიყავით და ბავშვობა სად უნდა თამაშის არ მეცადა, დედა მომუშავებდა, მეც რაც რომ შემეძლო ჩემი შეძლების და ვეხმარებოდი დედას. ბებიკო, როგორ მოგწონს? მე ჟურნალისტი ვარ. ჩემი ლიზი და მარიამიც არიან ინკოგნიტოში, ახლა შემოერთდა თეკლა და ძალიან მაინტერესებს და ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა. გახდები ცისფერთვალა ჟურნალისტი საუკეთესო. დიდ წარმატებას მიაღწეველი ესენიც და თქვენაც. ბებიკო, მოდი ჩვენ მაყურებელს ერთად დავიმშვიდობოთ. გილოცავთ ახალ წელს. ბებო, 2026 წელს უფრო ბევრ გადაცემას ჩავწერთ. როგორი ახალი წელი იყო თქვენს ბავშვობაში? ჩემ ბავშვობაში იყო მოხარშავდით სიმინს, გავაკეთებდით გორებს, სიროს, საცივს და ისე შევხდებოდით, იმიტომ რომ მეყოლე არ ყავდა, დიდი თოვლი იყო და ისე დედა და მე შევხდებოდით, ძმები სწავლობდნენ, არ იყვნენ სახლში და მარტო ვიყავით დედა და მე სახლში. ოხრამდენი საჩუქარი დავაბარე თოვლის პაპას. ალბათ ახლა ემზადება დამარხილზე იმებს ამბავს. ერთები კი აცილებენ უყვებიან 1000 ამბავს. ნახვამდის. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. ნახვამდის.